შენ ასე ძალიან ვინ გაწყენინა, დედამ თუ ბებიამ? იმიტომ რომ აი ძალიან დიდი ტრავმა აქვს. და აი ეს სიძულვილი. ეგ არის არგუმენტი, ეს სიძულვილია ქალების ნახე შეხედე, მე გეკითხები. ეს არგუმენტია, რომ ეს არის სიძულვილი ქალების მიმართ. მხოლოდ კითხვა, ვინ გაწყენინა ასე ძალიან, დედამ თუ ბებიამ, რომ შენში აი ამხელა სიძულვილია ქალების მიმართ. საიდან მოიტანე რა სიძულვილი? ნახე. რატო აპელირებ? მინდაო რომ მემორჩილებოდესო, მაგრამო თანო ჩემი ფული არ უნდადესო, მაგრამ არ იმუშაოსო და თანო არაფერი მომთხოვოსო. ძალიან რთული არის იმის გაგება. შეუძლებელ რაღაცას შეუძლებელი არ არის, ძალიან რთული არის. თუ არ იმუშავებს თავს როგორ არ მასდის ლაპარაკს უყურე? არ მასდის ლაპარაკს. ეს კითხვა, ვინ გაწყენინა? აი ეს მაინტერესებს და ჩუმად. რო გისმენ. ქართველში სულ პატარა ბიჭი მელაპარაკება, ვინც ძალიან ნაწყენი და გულნატკენია. შენ გადაწყვიტე ეგრე, იმიტომ რომ მეტი არგუმენტი არ არის და სტატისტიკურად ქალების უმეტესობის არგუმენტი, როდესაც აჟღერებს მამაკაცი ესეთ რაღაცას, რომ იცი რა, ურთიერთობაში მე მინდა კი ბატონო ქალი, რომელიც იქნება თავდაჯერებული, რომელიც გამომიცხადებს ემოციურ მხარდაჭერას, გაზრდის ჩემ შვილებს, საჭმელს შენ არ ზრდი შენ შვილებს? საჭმელს გაუმზადებს. შენ არ აჭმევ ოღონდ, ანუ შივრებს ატოვებ, მოვიდეს დედა, შეწვას კვერცხი. და ურთიერთობაში ისეთი ქალი, რომელიც გამომიცხადებს. არ აინტერესებს. არ აინტერესებს, მე მინდა. გასაბერი ქალი ვაჩუქოთ. რომელიც